სოფლიო კინოთეატრებში მანქანები სამის პრემიერა შედგა. 6 წლიანი პაუზის შემდეგ რეჟისორ ჯონ ლასეტერის ანიმაციური ფილმი ისევ უბრუნდება კინოეკრანებს. მანქანები 1-ის და 2-ის შემდეგ სოფლიოში ყველაზე ცნობილი მრბოლელი მაკვინი მანქანების სამშიც ბრუნდება. Walt Disney Pictures-ის და Pixar Studios ერთობლივ ნამუშევარს კრიტიკოსები უწინასწარმეტყველებენ დიდ წარმატებას და ამბობენ, რომ მაკვინის შარმი, გამჭრიახობა და მიზანდასახულობა უამრავი მოზარდის და ბავშვის გულს დაიპყრობს.